ხამთასთან მინდა გადავიდე აი ირაკლემაც ახსენა შესავალში რომ თითქოს პირიქით ემზადებიან ნაბიჯებს კი არ დგამენ იმისთვის რომ საქართველოს თავისი ისტორიული შანსი გამოიყენოს თითქოს პირიქით წინასწარვე იციან რომ აუცილებლად ვარს მივიღებს და პირიქით თავდასხმის რეჟიმში არიან დასავლეთის მიმართ აი შენ როგორ უყურებ პირიქით ამზადება მხოლოდ მოგესალმებით, მოსალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად სამწუხაროდ უკრაინაში მიმდინარე ომმა გარკვეული ფანჯარა იმისა, რომ ევროპეიზაციის პროცესი დაჩქარდეს, გააჩინა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ შესაძლებლობას ქართული ოცნების ხელისუფლება სათანადოდ არ იყენებს და პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ წარმოებული აქვთ კამპანია ამ პროცესის წინააღმდეგ, როცა ძალიან პრობლემური გადაწყვეტილებები მიიღეს ამ პერიოდში და ისინი ღიად ესხმიან თავს, თქვათ იგივე ევროპარლამენტის წევრებს თუ სხვა საერთაშორისო მნიშვნელოვან აქტორებს. ხო, დღეს იგივე კობახიძის განცხადება ამერიკის ელჩის და საელჩოს მიმართ ნამდვილად მკვეთრად პრობლემური იყო, რომელმაც ამ გადაწყვეტილებას თუ შესაძლო ფაქტს რაღაც დანაშაული უწოდა, ხო? მაშინ როდესაც თქვათ იგივე კრიმინალებად მოიხსენიებენ ევროპარლამენტის წევრებს. ამიტომ ბუნებრივია, რომ იგივე ნიკა გვარამიას ამ პერიოდში დაკავება ამბრალდებით, ხო? და აი ამ კონტექსში ამ მოსამართლის მხრიდან ისევე როგორც ყველა რეფორმის შეჩერება. დღეს ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ქვეყანაში არსებობს ერთი რეფორმაც კი, რომელსაც ხელისუფლება ატარებს. არა მხოლოდ იმ რეფორმებს, რომელიც ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერი და მოთხოვნილი, არამედ თუნდაც მათი ნებით და რაღაც მათი პოლიტიკური ინტერესით, რომელიც მიმდინარეობს. უფრო მეტიც, ის მათ დაიწყეს საკუთარი რეფორმის შედეგების დაზიანებაც კი. და თქვათ 5 ივლისზე საუბრობდით და ბოლო პერიოდში გატარდა გარკვეული პოზიტიური ცვლილებები, ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროში და პროკურატურაში, მაგრამ იგივე ამ ექსტრემისტული ჯგუფების მიმართ გადაწყვეტილებები შეიძლება ითქვას, რომ საკუთარი რეფორმებიც კი წალში ჩაყარეს. ამ რეფორმებს სამთავროდ ესმე ქონდა შინაარსი? ისეთ გარკვეული აი რაღაც ტენდენციებზე საუბრობთ პოზიტიურს, როცა დაიწყეს გარკვეულ, ვთქვათ, სიძულვით მოტივირებულ დანაშაულებზე რეაგირება, გენდერულ ძალადობაზე რეაგირება, მაგრამ დღეს აი ეს მიღწევებიც კი დემონსტრაციულად წალში გადაყრილი. და რა თქმა უნდა, შემაკავებელი ორდერების რაოდენობა, რომელიც გაიცემა მოძალადე ქმრების წინააღმდეგ, ნუ ძირითადად კაცების წინააღმდეგ გაიცემა ხოლმე, ისიც კი დრამატულად არის შემცირებული. ანუ ამ მიმართულებითაც კი რომელაურის დანიშნა სამინისტროში რაღაცნაირად ამას უკავშირდება და ღარიბაშვილის გაპრემიერებას, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანასწორობის პოლიტიკა თუ ის გარკვეულწლად იყო მაგალითად პრიორიტეტიზებული წინა წლებში, ეხლა რადიკალური უკანცვლა. მაგრამ ალბათ თავი კითხვა, რომ ამაზე ვსაუბროთ, მოტივებია, ხო? თქვათ, რა მოტივები ამის უკან? მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ეს ხელისუფლება პრორუსულია და ის ყველაფერს აკეთებს ევროპეიზაციის პროცესის დასაზიანებლად. თუ მას ეშინი ევროპეიზაციის პროცესი, რომელსაც აუცილებლად მოყვება ძალაუფლების გადანაწილება, დემოკრატიზაცია და მათი ძალაუფლების კონტროლის შეზღუდვა, ორი მიმართულებით ეს იქნება საჯარო რესურსების გამოყენება, ეს იქნება ინსტიტუციური რეფორმები და ასე შემდეგ. თუ გარკვეულწლად ისინი აი ამ ისტერიკის მდგომარეობაში არიან და თქვათ ეს ზიზღი, ეს პოლიტიკური ცოდნის ნაკლებობა და ასე შემდეგ იწვევს ასეთი პრობლემური გადაწყვეტილებების მიღებას. მე მგონია, რომ სამივე პასუხი შეიძლება იყოს ლეგიტიმური და ნამდვილად მგონია, რომ ეს სამივე პასუხი თუ სამივე ფაქტორი ერთმანეთთან მკვეთრად არის დაკავშირებული, იმიტომ რომ დღეს რასაც ქართული ოცნება აკეთებს, პრინციპში ეს არის აი ძალაუფლებაზე ჩაჭიდება და არც ერთ დონეზე, აი თვითმართველობის დონეზეც კი, სადაც ოპოზიციამ გარკვეულწლად მოახერხა, ხო, რაღაცა 50-იან 50 პლუს ხმების მიღება, მათ ყველა დონეზე გაიბრძოლეს ძალაუფლების სრული მოხვეჭისთვის და კონსოლიდირებისთვის. ბატონო, კეტები გვაქვს აი ეს აზრი, რომ გავაგრძელოთ საზოგადოებას მათ შორის. რადგან ხო, შიგნითაც რაღაც უნდა ხდებოდეს იმისთვის, რომ გარედან დაგეხმარონ, ხო, ზოგადად ასე. ხო, რამდენიმე საკითხს მინდა შევეხო და ალბათ ერთ-ერთი დამნიშვნელი საკითხი არის, როგორ გავარღვიოთ ამ საკითხებზე მშელობის წრე ისე, რომ ის მხოლოდ
оппозиция стала хелисуплеба шорис та пиреспиребасан про сахелисупро да про оппозицию релит эпшорис ан схадас хват котхо актор эпшорис гарчевеб сартаем скаусоста рад вот алям нишналовани ро саджаро баши дава брунот европа стан да европа изатия сандак афшо были алям нишналовани шинарсеби ромелит мокалаке бистуис арис нишналовани да ромелит мокалаке ам процессис датсвис да организабис да рагата залис шенебискан убицкепс хо Чуанс реало баши, рагат снайрат, брат залиан логикурия, да историула да ахснадия, европаизациис процесси мецила дук авширдеба, рогорц русатискан мамдинару сапртхоебис, шек авебиса да дабалансебис логикас, хо, рогорц рагатам русатистац инагамдего политикур мудрообаса да усапртхоебис гарантиебс, да дзиритада дук авширдеба институциур проблемебс, рад сцала уплебис гаданацилебастан, дабалансебастан арис да авширабули, да игиве сакмеебис чамона туалиту Рарис каркулит эст, их оволтуй сест, рагат оппозиции сакит хебия, исополикур элитий сакит хебия, маграм Европа Азия, Европа Изация, чуан залия наклебат лапараковит, магалитат экономикури перспективидан, социалури перспективидан, хоро, эс процесси рагат сет абзеп, ирда пирара, арц, цурмолодине бюнда шеукнат, хо, маграм эс моитанс залия мнишуан реформебс, ганатлебис пероши, джандацвис пероши, кецелтгаубис пероши, саджаро ресурсабис камуканабис пероши, да, асе шемдек, хо. Амитом мы говорим о далеком нишмалования, касагеберо, если итхеби зала уплебис каденец или баста политикур так итхебсук. А вчера дебам, макрам далеком нишмалования ром оппозицию мачкупем само калкочкупем медиам Европа изатис процессе далеком нишмалования социалури самартлия но беседак этилтгау бишинарсе даубрунас. Сам сухарате шинарсе бим тлианет кам кралиеда рагатет абзе эс поларизе були сазогадое бац, ано политикур нихилис пшикадаварнли сазогадое бац, мас иткустра май агермай Интересепс е сакме ромелис магелет март осака шури саки трискамо организде банку арамиас камо ан дипломат ебис мосменис камо ан асешенде комит омат дрес чуен рад омат сварт мажадо ебут реш да рад омат чуен цалас вер вашенебт Мачорис, аямши нарсебис дрис эсрикебис проблема да рад кванда оппозициис проблема Минда ерцакис каусва хази Рити განსხვავდება მართლობის ბოლო ფაზაში მყოფი ნაციონალური მოძრაობის ჰიბრიდული ავტორიტარიზმი ქართული ოცნების ჰიბრიდული ავტორიტარიზმისგან ხო აი ჩვენ საქართველოსში შეგვიძლია ვთქვათ რომ პოლიტპატიმრების რაოდენობის გარდა რა მაგითაც განსხვავდება ხო მოდი ხო რო ტიპურ რაღაც ინფრასტრუქტურულად მინდა რა ვთქვა ანუ გარკვეულწილად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ საქართველოში ძირითადად ჰიბრიდული მართლობები გვაქვს ავტორიტარიზმის და დემოკრატიის ნიშნების მონაცვლეობით და პირველ ფაზებში демократиული ჰიბრიდული რეჟიმები გვაქვს და მეორე ფაზაში ავტორიტარული, მაგრამ ის რაც ქართული ოცნება აკეთებს დღეს, ეს აი ორ სპეციფიკურ, სამ სპეციფიკურ საკითხს გამოყოფ. პირველი ეს არის პოლიტიკური გეოგრაფიის გაბუნდოვანება და შეცვლა. Ანუ ნაციონალური მოძრაობას ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემა ეკონომიკური თანასწორობის უფლებების დარღვევის ინსტიტუტების პოლიტიზირების კუთხით, რაც რაღაცა ტიპის განსხვავებებით, მაგრამ გვაქვს ამ რეალობაშიც და დღეს ამ ორი რეჟიმის რაღაც მსგავსებაზეც ბევრი ლაპარაკობს. Маграм молодинеби, карколи типис элитепс, хо урбанул элитепс, това сишен микром, ам режимс, хо конда майнц Европ ули ориентация, ми уходим саро, ес пасадури, хо намдулат пасадури, хо шинарси намдулат ари, хо Европ ули, ганса кутрабулат боло пазаш, хо не раз конкретно ше дегебит. Маграм молодини, ми дай политику географию улат роли, хо намдулат ар сабаб даром, акам гердзи данга, да хо вар мохта бада. Ес гердзи муаргия, картул ма оцнебам, да сорет амис гамо Прометиш, потиш, и кнеба, чуен сезогадабаши. Ме оре сагит хи. Им мартолобис доба, гаргоцла демократ и ул легитимация за идга. Дрес, ану, из политикури легитимацист, армобис туис, беор саг этебдаром, рагаца сезогадабаби, сахалхом хардачера мое бова. Да цагу, арчуне бисабу. Да цагу, დღეს ოცნების პირობებში ჩვენ გვაქვს ოლიგარქიული მართობა, რომელიც ადგილობრივი ოლიგარქიც არ არის. Ანუ მისი კაპიტალი, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ინსტრუმენტალიზება ხდება რესურსების, აქ არ მდებარეობს. ჩვენ ამ კაპიტალზეც კი არ გვაქვს კონტროლი, ხო? ანუ შეიძლება ითქვას, რომ სრულიად არაფორმალური შეუზღუდავი ძალაუფლების სტრუქტურასთან გვაქვს საქმე, რომელსაც დაპირისპირებას კი ჩვენ დღეს ძალიან გვიჭირს. შეიძლება პარადოქსული რაღაც თქვა, მაგრამ რუს ოლიგარქებს რომლებსაც ბაზ კაპიტალი, რესურსები ადგილზე აქვს, შეიძლება მათ უფრო ეშინოდეთ ხალხის ან პირობითად რაღაცა ტიპის წინააღმდეგობებს, ვიდრე ბიზნესმენებს
шут, ромастец. Хохте, ишиня, да, саулети, систем. Хо, эти факторы, да, мы сами фактор с гаусом хас, эстерс идент обистакит. Хай, рад о мушаопс, у лукианиста, квитром сахам, ты просто риторик, ам джукупис, хо, картуля, сам риторик, ами тором. Аркет, и пула, ты синий расец лапера копен. Да, цире джукупи, ромелиц, гуэбрис, хас, гуикнес, эстерс, мега бребу, а савал, да, савалис. Лерик Алурич Гупебис, Сайк Лесио, идеология Ромелиц, Чуэнер, Сазуга Добеша, Залиан Дабалия, Канателебис, Донем, Зардат, Дабалия, Садат, политикури, монец или обис механизм, бегати Шули, Садат, Залиан Дидика, Гауц, Хоба, политикури, Санк, Аргад Мушев, Сану, Исини, Шедзбайт, Косам, Чуэнер, Сазуга Добес, Олазе, Квейда, Бнели, Вневадида, Намодия, Амаркет. Нацил сентимента психмиане биен магаме с гумцире соба. А из твоих рок, а ну из кит хомиште бара из твоих. А и магал тад. Саня сам цухару амбави икне бада сакатом давшо дуари мига рогот вара удоб. Беврида. Ирвал речи картули отсне бис ктсева вара удоб самас. Рогор нациос эс картул ма отсне ба мест вирти ромасац легит имацис и седат сам хелоб. Мем гониаром рот эс ганец хадишеит анна картул ма отсне ба мам рагат снаряд мис мим девре бис шише би ром ткад амас аргак этеб да дазгуя. Да, истев рогот стрес картули отсне ба эртис бхрив саоброт. Эсет ормагия хо. Картули отсне ба рагат типис требонебзе. Продасалуре эница обрабс, арт шехудразе конференция обзехо, арт чунста, артис хру, эсет пасадури, эсет ормаги, да чун шегутле откатрам. Европа стандак ашробликанс, обе бичун сазукадобиш ормагия. Ану из русети сапир спирот европеизация сучас харс маграм, чун вервит котрам, гире буле битис кутхит, чун откат. Разнежда модерн европа гире буле. Ану это сейчас ормагоба. Хос, хвадес, хвашинарс, хвагарас, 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 Принцип, что история улад, да, кидо про агрессию улад, было лучше, гуакс партия сахам типа. А что они делали, на кого улад мушают, куда донеб за регионал донеб за соплис донеб за да, хохта битану партия ули нишни, тромел мы сопел мы ром, упрямить их мавис миста вин висиания, микро донеб за джахе бис донеб за гуаре бис донеб за сопле бис донеб за хтеба ресурсы бис, когда на цели, а ну дресс, ту саубро, трагасети бис топират особе, за меня гоня рокартула смс рай. Моралури упират эстобакс, брод мат шекмнез, эртис хруайс партия сахамцепоз манкана кидо префектура даамушауэс, да хдеба и ресурсебис айам архебит гайданец леба гаргол интереса джгупебис, кланебис да партия ул интересебис михедуит. Да, в принципе, ойла социалури гадец от илебез кадиги ай валебис чамоц арайкнемат схуаром, эльс арчонебис расиганебен, исини айм социалур механизм эбсац, хо рагас политикур квалмокум Та вот оппозиция смирт, вот им искам идёт, даром есть арари, страхотрамет коммуникации, стратегия руаргат, ан зегарицян. Мы говорим, что им денет фундаментур. Картули отсне барагатет ипис, умрал хмис, хорагатет ипис хардачерис. Мобилизабас, айам ресурсы битак, этепстара, идеи бит, да стратегия бит. Да оппозиции с проблемарис, трехсестра мат, когда сазребелиак тлианат сакутари тави. Мы говорим, что мат искиара, как проблемаро, рагатет вердагекмес, тлианат сакутари тави, когда Залиан сам цухароваром, амис нишнебицки арчанс. Дрестфаори проблема арис, индоблоба, да исрам сазугадобис парте масепс, реалурит армадгенлеби политикаши арагавч. Аравис, масахлеб, дизнатус арагус ганцтаром, эс халхи матце саубропс, матц армуадгенс, матц хачироебепс, цухилепс, да реалур интересепс, ажигарепс.
Амитом, амоджада будет решивикнебит, сумарт, хепши, да умедобаши, санам, а есть динамика, коэмоденс, амасули, залеби, да, интересы, биполик, из 30-30, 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